Mestis Rayonis Sopel Etsershi Trutme Teberwalst Umrebichamovitnen. Zamtris Amsuschi and Resmatishek Rebis Mizizik Argian Baviarigo. Isini Horguan episodes, Sakartos Hadeswa Rayone Bidanezune. Natesa Bisamzim Risatmulat Vartan Horguan Tanmivitne Romas at Simam Rigarda Etzola. Maturist Pilisi then Chasuli, Vartankis Mishuli, Lasha Horguanitzigo. You call Chemis Simamris, Gasuneva Chamusuli. The Gasunebis, Rames, Amoida Chemtan, Akshor of Meda. Amoida Chemtan, Am Saxiamoid. Amazan Mezobeli, Yukwak, I miss you or Motsuko. I am Saxiuko. Ahogas de Bichuklen or Suli. Move Natesai, then Tamoklida, Yukoi, Kavidai Matan. Ramebich Madalies. Ertit Mahlobel Malasha's mobile Ristrova. Tarek with Giram Denimatkan, my Sergebla, the Natsnobeskada Ureges. Უკვე ღამის 3 საათის სრულდებოდა, როცა ნასვამი ბიჭებიდან ერთ-ერთმა საკმაოდ ცნობილ ქალბატონს ტელეფონზე დაურეკა. Ზარს არავინ უპასუხა. Თუმცა რამდენიმე წუთში ადრესატმა თავად გადმორეკა. Როგორც თვითმხილველები ამბობენ გინებისა და მუქარის ფონზე, უცხო მამაკაცი ზარის ავტორის ვინაობას ითხოვდა. ნასვამა ახალგაზრდამ გინებას გინებითვე უპასუხა. Ლანძღვა და მუქარა მას შემდეგაც გაგრძელდა, რაც ტელეფონი ლაშას დაუბრუნდა. Ხორგუანმა უცნობ თანამოსაუბრეს აუხსნა, რომ ის საქმის ხურში არიყო, რადგან მობილურიდან სხვებმაც დარეგეს. Მაგრამ ახსნა განმარტება არ გაჭრა. Თელამ სიტუაციას ჯუმბერ გვეტაძე შეესწრო, რომელიც ცოლიძმასთან მისასამძიმებლად იმერეთიდან იყო ჩამოსული. Მე არა ვარ ის ბიჭო, ვინც ახან გელაპარაკებოდათ. Იმან უთხრა იქედან, ესე უთხრა ლაშა მე უთხრა რა მოხდა ბიჭო რო ეკითხე და იმან უთხრა რომ ესე იგი მითხრა რომ ხვალო ვილაპარაკოთ ბაჩუ ახალაიასთან. Da, sheu magina da. Kaum gamitisha telefon. Lasha sa telefonu zareb sopal etsershim dgomi magtis anza afiksirebda. Amavdroulat chinaga sakmeta saministro specialur operativul departamentshi ikmneba dokumenti rom Mestiis rayonshi mokmedebs kargad organizebuli danashaulebrivi dajgupeba. Meore dilit 18 februars vaqtan Khorguani stumrebi gzas gaudgnen. Mestiidan momaval samashruto Vilisshi ramdenime mgzavri daxtat. Lasha da misi ori bitzat suam gzavrebtan ertat etsershi chasxtnen da zugdidisken zamovidnen. Magram ramdenime kilometrshi sopel Jorkualtan specialuri operativuli departamentis spetsrazmi shemoegebat. Aba sasrapo chamodi chamodito da chamoksus uqvelan zis. Mere am biçev chuntvis ar ukhliat khel medai mimzaristvis. Chon uqavit ori mamakatskit. Am biçevs gachqrikes es biçebi ik mankanastan daaqenes telefonis nomeri rogorts ki gitkhari da gaiges telefonis nomeri es aris otva da rotkves es ipoeto gaiqones is biçebi da chon ro utkharit ro eseti ragats ra khteba da chon vigan migvakara es biçebi lasha khorguani da dzmebi khvicha da gocha mildianebi iqlen mati dakaobis ambavs makanis mzgholi da mgzavrebi aseqvebian telefonebi vis gakto ეს იკითხეს და მე რაღაცა აღჩვენა ტელეფონი ეს მიუდიანები იყო თუ ლაშა არ ვიცი ერთმა უფროსი იყო მე მგონი იმან ესენიც გაუსინჯა ჯიბეები განუბრუნა ლაშას ტელეფონი გამოართვეს იკითხეს ტელეფონი ტელეფონები სად გაგხდო და ერთ წელზე ქონდა მიბიჯენილი ტელეფონი და აჩვენა იმ ბავშვა ტელეფონი ხუჭა მილდიანი რომელიც ვაზიანის ბატალიონში მსახურობს კამერის წინ გამოჩენას მოერიდა მან ახსნა განმარტება სახალხო დამცველს მისცა პირველი ჩხრეკის დროს ჩემს ძმას გამოართვეს მობილური ტელეფონი. Მე დავინახე რომ პოლიციელებმა ეს ტელეფონი ჩართეს და ათვალიერეს და შეამოწმეს. შენი ტელეფონის ნომერი მითხარიო, უთხარი. დაიკავეს თვითონ ტელეფონი. მე ხორგვანში ეკითხნენ, ტელეფონის ნომერი მითხარიო შენიო. უთხრა. უთხრა და გადმოხტე ერთი. ვისაგინებდიო წხელიო. მე გაიყვანეს განძი. Sodis გამომძიებელმა ზურა ბეიტრიშვილმა რომელიც ამ საქმეს უძღვებოდა მოწმეებად თავისი 4 თანამშრომელი და მანქანის მძღოლი გამოიყვანა. Მან არც ერთი მგზავრი რომელიც ხორგვანისა და მილდიანის შხრეკას და დაკავებას შეესწრო არ დაკითხა. Ჩვენ გადავწყვეტეთ ვილისის მგზავრებთან გასაუბრება და მათთან შესახვედრად სვანეთის მიმართულებით გავემგზავრეთ. Გამოძიების ვერსია რომელიც სოჩი შეიქმნა იმ ხალხის მონოთხრობით უნდა გაგვემტკიცებინა ვინც უშუალოდ ფაქტს შეესწრო. Თვითმხილველებს თბილისში, იმერეთში და ბოლოს ეცერში მივაგულიეთ. Მათი ნაამბობი გამომძიებელ ბეიტრიშვილის მიერ შექმნილ დადგენილებას რამდენიმე პუნქტში ეწინააღმდეგება. Პირველი, დადგენილებაში წერია. ლაშა ხორგუანი 2007 წლის 18 თებერვალს გოჩა და ხუჩა მილდიანებთან ერთად მიემგზავრებოდა მესტიის რაიონის სოფელ ცხუმურიდან ქალაქ ზუგდიდის მიმართულებით.
ტყუილია, ტყუილია მაგი. გეუბნებით რა არის, იცი, არის მაგ ტელეფონზე ყველაფერი. ლაშა ჩვენთან ერთად დაშდა ეცერში. ცხუმარდან მოყვებოდა ის ორი. ამისი შენ ჩემი ქმარიც აგვაცილა ისიც არის. თავისი სიძები იქ ჩარდნენ არღვლიანი ჯოტო იმან სუმკა მოუტანა ჩემ ბავშვს გასატნევა თბილისში. ისიც იქ ესწრებოდა. ლაშა ჩვენთან ერთად პირველი გზამდე ჩვენ ავედით და მერე მოვიდა ლაშა და ის თავისი სიძეები. Имат лаша არის ცნობდა. დის იმორბიც. იმორბიც, თორე მანქანაში სიტყვა რას ქვია, სიტყვა არ უთქვამთ ერთმანეთისთვის იმორბიც და ლაშას. დილას 6 საათზე გამოვედით სახლიდან, ჩამოვედით მე ჯუმბერი გვეტაზე და ლაშა ხორგვანი, სამი ერთი ოჯახიდან გამოსულები ჩავჯექით ეცერში. სოფელ ეცერში. ის ორი ახალგაზრდა რომელსაც თქვენ მიყვებით, მე იქან არ მინახია, ისინი მოყვებოდნენ მანამდე იყვნენ მაშინაში, სანამ ჩვენ ჩავჯდებოდით და დაფრთნენ მაშინაში. Ну, тендебода ის პერიოდი იყო, რომ გამაჩერეს ცხუმარის გადასახლებთან ორმა ბიჭებმა, რომელიც ჩემთვის უცნობი იყვნენ ისინი. ზუგდიდში მიდიხარო კითხო. Ну, წამოვედი და მერე ამერიკა ბიძამ ისმა. ლაშა ბიძამ. ლაშას ბიძამ. როცა მიდიხარო მურმანიო ზუგდიდში ასე და ასე ორი სტუმარი არის და ჩემი ძმისშვილიც მიდისო. როცა ცალელი ვარ თქო და დამხვდნენ ეცერში ისინი. ცხუმარსა და ეცერშუა არის კაერთი 15-16 კილომეტრი. კოჩა მილდიანი ამბობს რომ ლაშას ის და მისი ძმა არ იცნობდნენ. კოჩა თბილისში სამკურნალოდ მიდიოდა. მისი ძმა ხუჩაკი ვაზიანის ბატალიონში ბრუნდებოდა. ცხუმარში ცხოვრობ. იქიდან მოვდიოდით მე და ჩემი ძმა. შობილება ჰქონდა აღებული 10 დღიანი ჩემ ძმას. მეც აქვიყავი და შევედით ერთად. მე მკურნალობდი თირკმელზე. გამოვედით დავხვდით ტრასაზე. გამოიარა ვილისმა. ჩავჯექით და წამოვედით ესერში ხუთნი ჩაჯდნენ. არ ვიცნობდით არავის. მეორე წინააღმდეგობა რაც დადგენილებაში გამოიკვეთა უშუალოდ დაკავების ფაქტს უკავშირდება. ბეიტრიშვილი სამივე ბრალდებულზე ერთი დაიგივეს წერს. იგი არ დაემორჩილა და აქტიური წინააღმდეგობა გაუწია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებს, რომლებიც მოუწოდებდნენ მას წესრიგისკენ და ცდილობდნენ აღეკვეთათ მისი კანონსაწინააღმდეგო ქმედებანი. წინააღმდეგობა გაუწიეს თუ არა ბიჭებმა? ჩემ თვალწინ არაფერი. ჩვეულებრივად შეხვდნენ. აბსოლუტურად არაფერი ვარ არ ყოფილა იქან. სანე ჩვენთან ერთად იდგა იმ ბავშვებს ხელები თავზე ჰქონდათ შემოდებული როგორც უთხრეს. მე დავინახე ეს რო ხერბორკილები დაადეს და თავი იმას რო დაარწმავინეს ეს ჩემი თვალით ვნახე. შემდეგი ბრალდება რაც ხორგუანსა და გოჩამბილდიას წაუყენეს ასეთია. პირადი ჩხრეკის შედეგად შარვლის უკანა მარცხენა ჯიბეში აღმოჩნდა და ჩამოერთვა დიდი ოდენობით ნარკოტიკური საშუალება. იგულისხმება სამიაბის უბოტექსი. მანქანასთან გაჩხრიკეს და გაიყვანეს მერე გვერდზე. რო გაჩხრიკეს რა ნახეს? არაფერი არ მინახია მე იქ. არა და უყურებდით გაჭყეკვა? Ну, მთელი ხალხი ხოლმე იყო რა, შვიდი კაცი მეჯდა. აბსოლუტურად ჩემ თვალ წინ არაფერი არ მომნახიათ იმათვის. იმას ქნეს ჯიბეებიც გადმობრუნეს ყველაფერი, მაგრამ იმას არ ჯიბეში ქონია ფული ქონდა ცოტა აგზის ფული ექნებოდა, მეტი რა უნდა ქონოდა. დაუწყო ასე ჯიბეებზეც ნახა, ჯიბეების უნახა, ქორტუკის ისინიც უნახა, ჩემს მეც სპეციალურად უყურებდი, რომ რაიმე ხვარა აქვთ ჯიბეში ბავშვებს. უყურებდი და იმათ, იქანა ჩვენ თვალწინ არაფერი არ უნახიათ. ბავშვებს არაფერი არ ქონია ჯიბეში. გზავრების თვალწინ ბიჭებს არაფერი აღმოაჩნდათ, თუმცა ჩხრეკა, როგორც გოჩამილდიანი ყვება მეორედაც ჩატარდა. ჩხრეკეს და არაფერი არ მოაჩინეს. მიგვიყვანეს და მანქანას კაბოზე მიგვაყოდეს. იქ ჩავიგდეს თვითონ სამი ტაბლეტი სუბოტექსი. სამი ლიმონკა ზურგ ჩანთაში. მე დაიწყეს ჩხრეკვა. ჩხრეკვა დაიწყეს და ამოიღეს თვითონ სამი ტაბლეტი სუბოტექსი. სამი ლიმონკა ჩვენ ზურგ ჩანთიდან. ხვიჩა მილდიანი ჩხრეკის ფაქტს ახსნა განმარტებაში ასე იხსენებს. პირველი ჩხრეკის შემდეგ მე ჩემი ძმა და ვილისის მგზავრი კიდევ ერთი ახალგაზრდა ცალკე გადაგვიყვანეს. სამგზავრო ვილისის წასვლის შემდეგ ჩვენ ხელმეორედ გავჩხრიკეს და ამ დროს აღმოგვიჩინეს ნარკოტიკული ნივთიერებები, რაც სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერვე იყო ჩადებული. პოლიციელებმა ზურგჩანთაში აღმოაჩინეს სამი ხელყუმბარა, რომელიც მე არ მეკუთვნოდა. და თუ საიდან მოხვდა ისინი ჩემს ზურგჩანთაში არ ვიცი.
Kota esidan tbilisamde nemisi gaviketes, nemisi gamiketes, mara ver vegzeni. Mashin miuqti ro imokmedan nemisma. Guli merevoda. Opliani viqavi teli yigame. Gamo maqaratanze khellebzi da mashin miuqti ro nemisi gamiketes. Tabru mekhovoda. Imedzinam teli yigame. Igero shemomiqones damabes seiptan. Унахет этманети машин чем мазма митхна немси гавикетесо вици тква немси гавикетес тква шен мери гзенио ме вер вигзени тква титон нигзо немси кунце гавикете саждом кунце чем звас омбудсмени садми мицерил цэрилши немсис гакетебас хуча милдиани цихсенэпс калак кутаисши схва автомаканаши гадаყვანესთანავე вигзени немси чхлета марджона барзахзе მე პოლიციელს მაშინ მეუთხარი, ნემს რატო მიკეთებ მეთქი. რაზედაც პოლიციელებმა არავითარი პასუხი არ მომცეს და მანქანის კარი მომიხურეს. ნემსის გაკეთების შემდეგ მე დამეწყო გულისრევა, ტკიოდა თავი. თბილისისკენ მიმავალ გზაზე რამდენჯერმე ამერია გული. ნარკოლოგიურშიც ცუდად ვიყავი. იქაურ ექიმს გულისრევის გამო საფერფარეშოში გასვლა რამდენჯერმე ვთხოვე. მოგვიანებით ტანზეც გამომაყარა. Чем ცხოვრებაში ნემსი არ გამიკეთებია, სამკურნალოდ მოდიოდი, მკურნალობდი თირკმელი მაწვეხებს და იმიტომ ვიყავი გამოსვლით თბილისში, იმიტომ მოდიოდი. ის და მაგ თირკმელზე. სამხედრო გოჩას მკურნალობაში ბიძა, ლავრენტი მილდიანიც ეხმარებოდა. გოჩა ავატყოფი ბიჭი იყო, მე გამოვიყვანე ოქტომბრის თვეში, სავატყოფოში ერთი თვე მკურნალობდა თირკმელებზე. დავადებული ბიჭი ამ კურნალობის მერე შეცვენებას თავაზა ექიმმა და ცოტა ხანი დაიცვენო მერე ისევ დაივიწყებთო კურნალობას და ამ პერიოდში ამ დაცვენების პერიოდში ხუჩასაც შუბილება მოუწია და 10 დღის ვადით იყო გაშვებული ჩავიდნენ სვანეთში ნარკოლოგიური ექსპერტიზის საფუძველზე სასამართლო მილდიანებს 500 ლარი ჯარიმა დააკისრა პროკურორმა ქეთი ჩომახაშვილმა მათ მეორე დღესვე საპროცესო გარიგება გაუფორმა. სასამართლოზე ჩემს მასში ეკითხნენ პირველად, როგორ იყო ჩემმა ძმამ მოთხრა. ჩაგვიგდესო, ჩაგვიყარესო, წამლებიო, ლიმონკებიო, არ ქონდაო ჩვენო, ნემსი გაგვიკეთესო. მე შემეკითხნენ, შენ რა სიტყვიო? მაღაზიამეც ვერაფერს ვერ ვიტყვი თქო. ასე იყო თქვა, რაც ჩემი ძმა მოგიყვა თქვა, ეგრე იყო თქვა. ესე გამოგვიშეს იქით. სასამართლო განაჩენში კი მოსამართლე რეზო ნადოი წერს. სხდომაზე დადგენილი იქნა, რომ ბრალდებულები აცნობიერებენ იმ დანაშაულის ხასიათს, რომლის ჩადენაშიც მათ ედება ბრალი. სასამართლოზე საპროცესო გარიგების თანახმად ძმებს 3-3000 ლარი დააკისრეს. ამას 500 ლარი ნარკოტიკების მოხმარების დაემატა და ორივეს ერთად გადასახდელი 7000 ლარი დაუგროვდა. ოჯახში რაც ყავდათ, სამი ახალი, ყავდათ ის გაყიდეს იმის საფასურზე, დანარჩენი საპროცენტოც იყო აღებული, არის აღებული, პროცენტოდაც არის აღებული და ვერ გავიმეტეთ ჩვენ ბიძიები და დეიდები, მამიდები, ყველან ცოტა პატარა წვლილები მიუტანეთ და აი იმით ვამჯობინეთ, რომ მაგათი გარეთ ყოფნა ვამჯობინეთ, ვიდრე ციხეში ჯდომასაც და ფულის ჩაბარება, აი იმიტომ მოხდება ეს ფულის ჩაბარება. ნათესავებს ბიჭების პატიოსნებაში ეჭვი არ შეაქვთ, რადგან კარგად იციან მათი ცხოვრების წესი. თიბვა, ზიდვა, წიყვა და ეს ამბავი და კარტოფილს ესავენ და იმას ამოიყვანებენ, იმას ჩამოიტანებენ ზუგდით, აი იმით ირჩენენ ხალხი თავსა და ზენით ბიჭები არიან და თავიანთი მიწას მარტო კი არა და მეზობლის მიწებსაც ღებულობდნენ სანახევროდ და იმასაც ამუშავებდნენ და იმით უფრო მეტი რომ მოგემატოს ოჯახშიო და რაღაცა სული რა ვიდგათო იმის გულისთვის, მაგრამ შრომობენ და წვალობენ ეს ბავშვები ოჯახში.
მილდიანები 18 თებერვალს დაიჭირეს და 20 გაათავისუფლეს. ლაშა ხორგუანი კი 11 აპრილს გაუშვეს და 5000 ლარის გადახდა დააკისრეს. ნიშანდობლივია ერთი ფაქტი. ხოჭა მილდიანს 5 აბისუბოტექსი და 3 ხელყუმბარა აღმოაჩნდა, ხოლო ლაშას 3 აბისუბოტექსი. და მაინც ფაქტია, რომ გამოძიებამ ლაშას მიმართ მეტი ინტერესი გამოიჩინა. თავარი კითხვა მას სოდმა პირველი შეხვედრისთანავე დაუსვა. წხელი ვისაგინებდიო რა? ბიძებმა ლაშას დაკავების ამბავი ნათესავებში ატყობინეს, მაგრამ ახლობლებმა მის ადგილსამყოფელს ვერ მიაგნეს და დასახმარებლად ომბუდსმენს მიმართეს. 19-ში საღამოს გიგა გიორგაძემ ლაშა ხორგუანი მილდიანებთან ერთად მოდულის იზოლატორში აღმოაჩინა და მათ ახსნა განმარტება ჩამოართო. ხორგუანს პირდაპირ ვკითხეთ, მობილურზე საუბარს ხომ არ უკავშირდება? ეს ყველაფერი რაც შენს თავს დაატრიალდა. მან დაიწყო ტირილი, ნერვიულად დაიწყო, ადგა და ნერვიულად დაიწყო სიარული ოთახში, მოითხოვა შეგვეწყვიტა ინტერვიუ, თავი დაგონებებინა მისთვის, ითხოვდა ადვოკატის აყვანას, რათა გაკეთებულიყო საპროცესო და ყველანაირი სხვა, ასე ვთქვათ, გზით სიმართლის მტკიცებისთვის თავის დანებებას ითხოვდა ნათესავებისაგან. ლაშაზე დამჩაში დაბეჭდილება, რომ ის იყო ძალიან შეშინებული და ის მალავდა რაღაც ფაქტს. ჩვენ შევიტყვეთ, რომ სოდის მაღალჩინოსნები ლაშასგან ზარის ავტორის დასახელებას ითხოვდნენ. მან ეს ადამიანი არ გათქვა. ზარის ინკოგნიტო ავტორმა ლაშას დაპატიმრება გაიგო და ომბუდსმენს პირადად მიწერა წერილი. 40 სუფრიდან წამოსვლის შემდეგ ლაშას მობილურზე დარეკვა ვთხოვე. ნომრის აკრეფის შემდეგ დავაფიქსირე, რომ შეცნობით კრეფტი და პირველივე ზარის შემდეგ გავთიშე. დაახლოებით 2 წუთში ჩემს მიერ აკრეფილი ნომრიდან 899-53-53-51 დამირეკეს. მესაუბრა მანდილოსანი, რომელმაც მკითხა ჩემი ვინაობა და უკმაყოფილება გამოთქვა გვიან გახორცელებული ზარის გამო. მე ბოდიში მოუხადე მას და ვცდილობდი ამეხსნა, რომ მე შემთხვევით მოხდი მასთან. მოსაუბრა მანდილოსანმა ყურმილი გადასცა მამაკაცს, რომელმაც შემაგინა. თავდაპირველად მე ვცდილობდი ამეხსნა მისთვის, რომ ზემოთ მითითებულ ტელეფონის ნომერზე შემთხვევით გავუშვი ზარი, მაგრამ მან კვლავ გააგრძელა გინება. მე ძალიან ავღელდი მიყენებული შეურაცხყოფის გამო და გინებას გინებით ვეუპასუხე. ამის მერე მან კვლავ დამირეკა და ვინაობა მკითხა და კვლავ მაგინებდა. მე მას კითხვით ვეუპასუხე მისი ვინაობის შესახებ. მან მიპასუხა, რომ იგი იყო ირაკლი. ახალა აიას კაბინეტში მოგიწევს საუბარიო და კვლავ გინება გააგრძელა. მეორე დღეს სტუმრები წავიდნენ. შებინდებისას მე გავიგე ლაშას დაჭერის ამბავი და მიმაჩნია, რომ ლაშა დაკავებულია ამ საუბრების გამო, რადგან ზარები განხორციელდა მისი ტელეფონიდან და ეს ტელეფონი მას თან ჰქონდა. ჩვენ გადავამოწმეთ სატელეფონო საუბრების დეტალური ამონაწერი. ამონაწერში ჩანს, რომ 2 საათსა და 53 წუთზე და 2 საათსა და 44 წუთზე ლაშა ხორგუანის ტელეფონზე მართლაც დაირეკა წერილში მითითებული ნომრიდან 899-53-53-51. ეს ნომერი რუსთავიორის ყოფილ ჟურნალისტ ნანუკა ჟორჟოლიანს ეკუთვნის. დღეს ის ნატო საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელია. შემდეგი ორი ზარი 5 წუთის ინტერვალით შესრულებულია ნომრიდან 877-58-63-63. ამ ნომრით სოდის უფროსი ირაკლი კოდუა სარგებლობს. შედეგები უმაღლესი. ჩვენ დავუკავშირდით ირაკლი კოდუას და სატელეფონო ზართან დაკავშირებით კომენტარი ვთხოვეთ. შეიძლება რომ მითხრათ დავშვათ იმ პერიოდში თქვენ რა საკითხანს დაკავშირებით დარიგეთ? აი რა თქმა უნდა იმენაცვი 7 წუთში როდის ვისთან დავლიკე ახლა რაღაც გაქილებს ხოლმე მე შეიძლება ახ კაცთან რომ კაცთან და აი 400-ზე გან შეიძლება ზოგთან შეიძლება აი არ ვიცი ვიზე იგი ალბათონ ახსენებს ასეთ ნომერს წერს 53-53-51 მე დავრეკეო და იქიდან მაგინესო ეს ადამიანიდან და მე მუქრაო რომ ესე მიცხრაო რომ მე ვარ ირაკლიო და ხვალ ახალაიას კაბინეტში შევხვდებითო ახალაიას არ ვიცი ქენ არ დაემუქრეთ და შეიძლებოდა რომ დაგერეკათ. ზარის ავტორმა სიფრთხილის გამო სიმართლის ბოლომდე დაწერა ვერ გაბედა. მას ზარი ამ ნომერზე შემთხვევით არ გაუშვია. კერძო საუბრებიდან ჩვენ შევიტყვეთ შემდეგი. სოფელ ეცერში აფრაციძებთან დაკავშირებული ცნობილი ძვრების ისტორიას ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანიც აშუქებდა. წამოსვლისას მან თავისი მობილურის ნომერი სოფელში მაცხოვრებლებს დაუტოვა. თუ რამე სიახლე იყოს შემატყობინეთო. ცნობილი ჟურნალისტის ტელეფონი ბიჭებმა კარგად დაიმახსოვრეს და ერთ მშვენიერ დღეს ერთმა მათგანმა დაურეკა. ახალაიეს კაბინეტში შევხვდებითო, უთქვამს ირაკლის მოსაუბრისთვის. ჩვენ შევიტყვეთ, რომ მას თანამოსაუბრე პატიმარი ეგონა.
Anzis meshobit adwili gasarkvevia rom zari etseridan shesrulda da maulenebi akhalayas kabinetis migma ganvitarda. Meore dilit mestisken sodis mozrdili shemadgenloba gaemgzavra. Generaluri prokuraturis saprotseso khelmzvanelobis departamentis upros makhvadagianma am sakmeshi rua gamomdzieveli charto. Esini arian tavari samartolodan Kumsiashvili, Gelashvili, Kvaratskhelia, Lejava. Imeretis samkhareo samartolodan Amiran Mirotadze da Georgi Urashvili. Samegrelo zemusvaneti samkhareo samartolodan Temur Shengelia da Irakli Kodua. Gamomdzieblebi Svanetshi spetsrazmtan ertad 4 mankanit gaemgzavrnen. Lasha Khorguans, romelits Grigol Peradzis sakhelobis universitetshi semestruli gamotsdis chasabareblat miichkaroda, kitkhobze pasukhisgatsema moduli shenobashi moutzie. Am საქმის შესწავლის შემდეგ ომბუდსმენმა სოზარ სუბარმა პრესკონფერენცია გამართა. საქმის შესწავლის შედეგად იკვეთება დანაშაულის ნიშნები სოდის უფროსის ირაკლი კოდუას, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და საქართველოს პროკურატურის თანამშრომელთა ქმედებებში. საქმე შეეხება უდანაშაულო პირთა დაკავებას და მათ სისხლის სამართლებრივ დევნას პირადი შურისძიების მიზნით. Ასევე დაკავებულ პირთა წამებას, მტკიცებულებათა კლასიფიკაციას, ნარკოტიკებისა და საბრძოლო მასალების ჩადებას და ნარკოტიკის იძულებით გაკეთებას. სახალხო დამცველმა ლაშა ხორგუანის წამების დეტალებიც გაამხილა. Პირადი საუბრებიდან ჩვენ ვიცით, რომ მას რამდენიმე ბოთლი წყლით სავსე პლასტმასის ფოთლი გადაახეთქეს თავზე. თუმცა ისიც ვიცი, რომ ეს ადამიანი ამის დადასტურებას არ აპირებს, იმიტომ რომ დაშინებულია. შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან სახალხო დამცველის პრესკონფერენციას რეაგირება არ მოჰყოლია. მათ ინტერვიუზე ჩვენც უარი განგვიცხადეს. ნომერ 1-ი იზოლატორის ექიმი ლაშა ხორგუანზე ფიზიკური ზემოქმედების კვალს ასე აღწერს. Шублзет мис сапарквеш агенишнеба нафлети ჭრილობა. Марцхена ყურის ნიჟარა შესიებულია. Ორივე თვალბუდის ქვემოთა მიდამოში გამოხატულია კანქვეშა წითელი ფერის სისხლნაჟღენთი. Полицейების მიერ დაკავების ოქში აღნიშნული იყო, რომ ეს დაზიანებები მას ჰქონდა, ოღონდ მიიღო მას შემდეგ რა წინააღმდეგობა გაუწია პოლიციას და დაკავების დროს გახდა ეს მოხდა ეს დაზიანებები, ხოლო ხორგონმა თქვა, რომ ეს დაკავებამდე ჰქონდა ეს დაზიანებები მიღებული. Ანუ ის პოლიციელების მიმართ პრეტენზია არ ჰქონდა. პრეტენზია მას ჰქონდა, ოღონდ თავიდან. როცა პირველად დააკავეს და გაჩრიკეს, მან ოქ მსხელი არ მოაწერა უდანაშაულობის გამო. პრეტენზიები დაკარგა სოჩი მისვლის შემდეგ. დღეს მას ჟურნალისტებთან საუბრის სურვილი არ აქვს. მას შემოგვითვალა, რომ სათქმელი უკვე აღიარებით ჩვენებაში თქვა. Მინდა მოგახსენოთ, რომ წარდგენილ ბრალდებაში თავს მთლიანად რომ დამნაშავეთ და მინდა ვაღიაროთ ჩემს მიერ ჩადენილი დანაშაული. 13 თებერვალს წავედი ნათესავის დაკრძალვაზე. 18 თებერვალს გადავწყვიტე დილითადრე წამოსულიყავი. Ამ დროს ძირს დავინახე მიწაზე დაგდებული პარკში გახვეული რაღაც ნივთი, რომელიც ავიღე გავხსენი და ვნახე, რომ შიგნით იყო მოთავსებული თეთრი ფერის სამი ცალიაბი და პატარა ნატეხი. ენის წვერის ამ პატარა ნატეხზე დადებით მივხვდი, რომ ის უნდა ყოფილიყო ნარკოტიკული საშუალება სუბუტექსი, რომელიც იქვე მოეხმარე. კერძოდ გადავყლაპე. Ხოლო დანარჩენი სამიაბი შევინახე შარლის მარჯვენა უკანა ჯიბეში. როდესაც ჩვენი ტაქსი მივახლოდა სოფელ ჯორკვალს, ის გააჩერეს შემხვედრმა ავტომანქანებმა, საიდანაც გადმოვიდნენ პოლიციის ფორმაში ჩაცმული პიროვნებები, რის შედეგად მოვიდნენ და აპირებდნენ ჩემს გაჩრიკას. მე შემეშინდა მათი და დავაპირე გაქცევა, რა დროსაც ხელების და ფეხების მოქნევით ვცდილობდი გაქცევას და უწევდი წინააღმდეგობას, მაგრამ პოლიციელებმა აღკვეთეს ჩემი წინააღმდეგობა. Ако მოგახსენებთ, რომ წარსულში ნასამართლები არ ვარ. Ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, ვთქვით მაპატიოთ ჩემს მიერ ჩადენილი დანაშაული, რასაც გულწრფელად ვინანიებ და ვითხოვ პატიებას. ლაშა ხორგუანი.